მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი სახეობის ტარო, ერთი ოშოზენ ტარო, რომელიც დიდი ხანი არ გაგვიშლია. მეორე ჩვეულებრივი კლასიკური ტარო, რაიდერ ვეითი. ასეთ თემაზე, რა გჭირდებათ ახლა ყველაზე მეტად, რას ინატრებდით და რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ მიიღოთ აი ეს რაღაცა, რასაც ინატრებდით ახლო მომავალში. ნახოთ აბა შევეკითხოთ ტაროს, რა ინფორმაცია გაქვთ თქვენთვის. რა გჭირდებათ ახლა ყველაზე მეტად, რას ინატრებდით? რა გჭირდებათ ყველაზე მეტად? Taro gaishleba skemis mikhedvit ekspozitsiat. Pirveli, ras inatrebdit qvelaze metat? Ra gjirdebat ekhla qvelaze metat da ras inatrebdit? Nakhot. Pirveli sari puli. Meore, ras inatrebdit qvelaze metat? Ra gjirdebat ekhla? Partners. Გასართობად, ისე არასერიოზული მიზნისთვის რა? გასართობად, მორჩა. მესამე. რას ინატრებდით ყველაზე მეტად, რაც გჭირდებათ ახლა თქვენ? პარტნიორს სერიოზული ურთიერთობისთვის. მეოთხე. რაც გჭირდებათ ახლა ყველაზე მეტად, რას ინატრებდით შეყვარებულის დაბრუნებას? მეხუთე, რა გჭირდებათ ახლა აი ყველაზე მეტად თქვენი პატივმოყვარეობის დასაკმაყოფილებლად? რას ინატრებდით? ყოფილი შეყვარებულისთვის სამაგიეროს გადახდა. როგორ ხედავს აბა ტარო ამას? აი თქვენს მდგომარეობას, თქვენს სულიერ მდგომარეობას. აი ამ სურვილებში როგორ ხედავთ თქვენ სულიერ მდგომარეობას? Და მეექვსე, რას ინატრებდით, რა გჭირდებათ ყველაზე მეტად? მშვიდი ცხოვრება, მომაბეზრებელი სიტუაციიდან გამოსვლა. აი ესე. დავიწყოთ პირველი, რასაც თქვენ ინატრებდით. ეს არის ფული. ნახოთ, რამდენად ჩანს აქ ფულის ვარიანტი. იცით, აქ ესეთი სიტუაცია, იმისათვის რომ ფული ქონდეთ, ჯერ რაღაცა სივრცე უნდა გასუფთავდეს, რაღაცა უარყოფითი ენერგიებისაგან, რაღაცა გიშლით ხელს, თითქოს დაბლოკილია თითქოს ეს არხები. თქვენ გექნებათ ფულიც, შემოსავალიც და რაღაცა წარმატებაც. სამსახურის შეცვლა, ახალი სამსახური, ნახეთ, აი, კვერთხების მეფე ამოვიდა. რაღაც იცით, ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ცვლილებების პერიოდი და სხვათა შორის რაღაცა იდეებიც გაქვთ, რომ ახალი რაღაცა წამოიწყოთ. ასე რომ ფულთან დაკავშირებით ფული გექნებათ, სამსახურიც გექნება. სამსახური რო გექნებათ კარგი, ფულიც გექნებათ, ხო? ესე. ხელფასი და ასე შემდეგ. ეს ავიღოთ, ეხლა შემდეგ გავაგრძელოთ. მეორე, პარტნიორი გასართობად. ესე იგი, რა გჭირდებათ თქვენ ეხლა? პარტნიორი გასართობად. აბა ვნახოთ, მარტო გსნობთ თავს და გინდათ პარტნიორი. ნახოთ. პარტნიორი გასართობად. იცით, აქ ისეთი სიტუაცია, რომ ცოტა არ იყოს ჩაკეტილი გაქვთ აი ეს საკითხი, აი ნახეთ. ახალი გასულია ეს პარტნიორი თქვენგან და თქვენ გინდათ, რომ გული გადააყოლოთ, იმიტომ რომ ძალიან გიჭირთ მის გარეშე ყოფნა. თქვენ გჭირდებათ პარტნიორი გასართობად და არა სერიოზული ურთიერთობისთვის. აი ამიტომ გჭირდებათ, რომ გული გადააყოლოთ. მესამე, რა გჭირდებათ ახლა პარტნიორის სერიოზული ურთიერთობისთვის? აბა ნახოთ, პარტნიორის სერიოზული ურთიერთობისთვის. აქ ჩანს ესეთი დაფარული ინფორმაცია. ვნახოთ, რას ფარავს ეს ინფორმაცია პარტნიორის სერიოზული ურთიერთობისთვის. იმისათვის, რომ თქვენ სერიოზული ურთიერთობა ქონდეთ, ჯერ ამისათვის საჭიროა რაღაცა ნიადაგი უნდა მოიმზადოთ, თითქოს სამსახური თუ რაღაცა გჭირდებათ, იცით? ჯერ
ჯერ უნდა მოძლიერდეთ, ჯერ ფინანსები უნდა ქონდეთ. Აი, მე მგონი გადასულიხართ უფრო ამაზე ფიქრზე, რომ ქონდეთ შემოსავალი. Ფინანსურად მოძლიერდეთ და შემდეგ პარტნიორზედაც იფიქროთ. Თქვენ გინდათ პარტნიორის სერიოზული ურთიერთობისთვის, ხო? Მაგრამ აქ ჩანს, რომ ჯერ პირველ რიგში საჭიროა თქვენთვის აი ეს ფინანსური მხარე, რომ გაიძლიეროთ. Სურვილი ერთია, მაგრამ ფინანსური მხარე ცოტა არ გაქვთ კარგად. Მესამე, მეოთხე, რაც გჭირდებათ ახლა, რასაც ისურვებდით, აბა ვნახოთ ერთ. Მეოთხე, ეს არის შეყვარებულის დაბრუნება. Შეყვარებულის დაბრუნება, სხვათაშორის აქ პერსპექტივა ჩანს, რომ თქვენს შეყვარებულს თქვენ დაიბრუნებთ შეყვარებულს. Აი აქ ჩანს ასეთი პერსპექტივა. Იმიტომ რომ ნახეთ რა მხელა სიხარულია, ხედავთ. Აი ესე. მეხუთე, თქვენი სურვილი, აი რა გჭირდებათ ახლა, რომ თქვენი პატივმოყვარეობა დაკმაყოფილდეს. ყოფილი შეყვარებულისთვის სამაგიეროს გადახდა. Აბა ვნახოთ ერთი. Როგორ ხედავთ ამას? Ძალიან გაბრაზებული ხართ თქვენ შეყვარებულს, ესა, თქვენ შეყვარებულზე ძალიან გაბრაზებული ხართ. ამაში ხედეთ, ნახეთ. ისეთი გაბრაზებული ხართ, რომ აი პირდაპირ ეხლა რომ მოვიდეს თქვენთან, რომ დაგიკაკუნოთ, ხო? აი არ ვიცი პირდაპირ რას მოიმოქმედებთ. Მე არ ვიცი რას მოიმოქმედებთ. Ну, საშინლად ძალიან შეურაცხყოფილი ხართ, ძალიან დამცირებული ხართ. Da, თქვენი პატივმოყვარეობა ძალიან შელახულია მისგან. Ხო. Da, რა შეეხება შურისძიებას, მოდით შურისძიება და ბოღმა არ გინდათ, იმიტომ რომ თუ თქვათ ამ ადამიანმა რაღაცა ცუდი გაგიკეთათ, ხო? ესე თქვით, აი, ღმერთმა შეუნდოს და ღმერთმა ძალიან კარგად იცის, როგორ შეუნდობს მას, ხო? Ამიტომ ღმერთს მიანდეთ მისი თავი, მისი ტანი, მისი ჯანი. მეექვსე. Რა გჭირდებათ ახლა თქვენ ყველაზე მეტად? Რა სინატრებდით? მეექვსე არის შვიდ ცხოვრებას. მომაბეზრებელი სიტუაციიდან გამოსვლას. Აბა ვნახოთ ერთი. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ გამოხვიდეთ ამ მომაბეზრებელი სიტუაციიდან? ნახეთ, აქ ჩანს სტაგნაციური მდგომარეობა. რაღაცა ერთ წრეზე ტრიალებთ. უსასრულობის ნიშანია. უსასრულობა. Რომ თქვენ დიდი ხანია ითმენთ რაღაცას, ითმენთ. Აბა ვნახოთ, დამატებითი არკანი ამოვიღოთ. ერთი რას ვხედავთ? მშვიდი ცხოვრება გინდათ თქვენ, მომაბეზრებელი სიტუაციიდან გამოსვლა გინდათ თქვენ. მოლოდინის რეჟიმი ჩანს. მოლოდინის რეჟიმი, რომელიც მე ვერ გეტყვით, რომ აი დაუშვათ ხვალზე, ან ერთ კვირაში შეიძლება, ერთ თვეშიც, რომ გამოხვალთ თქვენ ამ სიტუაციიდან, მაგრამ აუცილებლად გამოხვალთ. Აუცილებლად გამოხვალთ, იმიტომ რომ ეს თქვენი ენერგია, ეს თქვენი მოლოდინის რეჟიმი იმდენად არის დაგროვილი, იმდენად არის აკუმულირებული, იმდენად დიდ მოთმენაში ხართ, რომ სამყარო ამას ყველაფერს ხედავს და ერთხელაც იქნება თქვენ დასაჩუქრდებით, თქვენ განთავისუფლდებით აი ამ რაღაცა სივრციდან და ამოისუნთქავთ თავისუფლად. მოდით ახლა შევხედოთ ჩვენ ოშო ძენ ტაროს რას იტყვის. Როგორ ხედავთ თქვენ აი ამ სიტუაციებში? Პირველი. Რა გჭირდებათ ახლა თქვენ ყველაზე მეტად? Პირველი იყო ფული. Ვნახოთ. Მოდით ეს ავიღოთ ბარემ და ისე შევეკითხებ. Პირველი იყო ფული, ხო? ფული. ვნახოთ. ფულთან დაკავშირებით აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ეხლა ისეთ პალასას გადიხართ ენერგოინფორმაციული ველი, რომ მაინც და მაინც არ გწყალობთ ბედი. მაგრამ ეს აუცილებლად გაიხსნება ეს არხები და თქვენ გაიხარებთ. აი ნახეთ. აი ესეთი სიტუაცია. შეგესხმებათ ფრთები და თქვენი კრეატიული იდეები განხორციელდება. მეორე, პარტნიორი გასართობად გინდათ, ხო? აბა ვნახოთ ერთი, რაც გჭირდებათ, პარტნიორი გჭირდებათ გასართობად. თქვენი შესაძლებლობები ჩანს აქ. თქვენ ნახეთ, თქვენ ეხლა ამ ეტაპზე
Ragaz iseti tsiteli energie epitrialebs. Tsiteli es aris ghelva. Tsiteli es aris, rogori tsit, ai ragaza gansatsdelis shemdeg rom adamieni grznobs ragaza ai simkhurvales, nervul moțovas, nu ragaza iseti sheuratsqopa tu ragaza. Tkven gindat ekhla relaksi rom moeshvat. Da tkven gjirdebat partneri, aba vnakhot. Ki partnerits Partnerul გამოჩნდება აი ნახეთ. Მაგრამ მაინც არ გჭირდება თქვენ ისედაც დამშვიდდებით. Მესამე, პარტნიორი სერიოზული ურთიერთობისთვის. Პარტნიორი სერიოზული ურთიერთობისთვის აქ ჯერ რაღაცა ტრანსფორმაცია უნდა განიცადოთ. Ჯერ წინა ურთიერთობა ვერ მოგინელებიათ, ასე ვთქვათ. Წინა ურთიერთობა. Cine urtiertoba თქვენ გასწავლით რაღაცას ძალიან ისეთი განსაცდელი იყო ეს ტკივნეული განსაცდელი სულიერი მენტალურ დონეზე განსაცდელი და აი თითქოს რაღაცა ძილბურანიდან გამოდიხართ და იწყება ახალი პერიოდი თქვენს რომანტიკულ ურთიერთობაში ახალი პერიოდი აი თითქოს თქვენ გჭირდებათ ტირილი იცით გადით ცალკე სადმე იზოლაციაში გადით ან სოფელში ან სადმე ეში გაისეირნეთ Da, tundac itiret, tundac iqviret, ai gamoushvit, icit gamoushvit es ragatsa uaqopiti energiebi. Gaqinoli adamiani, romelsat tsremlebi unda ro, tsremlebi gadmovides. Unda gamontavisupltet, unda ai am uaqopiti energiebisgan, rats tkvenshia dagrovili. Ai nakhet. Ai Meditațiile, lotsobit, tkventvis ikneba ძალიან კარგი, ძალიან ისეთი უარყოფითი ფიქრებით არის დაბურული თქვენი გონება. Აი ეს უნდა გაუშვათ თქვენგან, უნდა განთავისუფლდეთ. Მეხუთე, ყოფილი შეყვარებულისთვის სამაგიეროს გადახდა. Ოო, რა გაბრაზებული ხართ, აქაც ამოვიდა ციფრაზე. Აქაც გეტყვით რომ ეს ციფრაზე მხოლოდ თქვენ გაგანადგურებთ. Შურისძიება ეს არ არის იდეალური გამოსავალი. Თქვით, ღმერთმა შეუნდოს და გაუშვით, მორჩა. Ეს არ გაკმაყოფილებთ? Აუცილებლად უნდა გაიგოთ მისი ცუდად ყოფნა? Იცით რა არის? Სამყარომ უნდა ჩათვალოს ეს საჭიროთ, რომ ის გახადოს, ის გახდეს ცუდად. Იქნება არ იმსახურებს. Იქნებ თქვენ ფიქრობთ, რომ ის იმსახურებს. Იქნებ ეს თქვენი მოსაზრება. Იქნებ თქვენ გალაპარაკებთ თქვენი პატივმოყვარეობა. Ამიტომ მოდით რა შევწყვიტოთ ეს უარყოფითი ენერგიების გამოსხივება კონკრეტული პიროვნების მიმართ და ღმერთს მიანდეთ. Ღმერთმა ძალიან კარგად იცის მას როგორ გადაუხდის სამაგიეროს. Თუ არის გადასახდელი სამაგიერო, გადაეხდება სამაგიერო, აუცილებლად დარწმუნებული იყავით. Აუცილებლად. Იმიტომ რომ ბუმერანგის პრინციპით მუშაობს ეს ყველაფერი ენერგიები. Vinț ras vaschivet, izguibrundeba. Șemdec, meuse, rasina trebuie, ai racci de patehla. Și diți horeba, da, mama pe zrebele situații, da, gamosla, nahot. Și diți horeba, da, mama pe zrebele situații, da, gamosla. Gamohalt. Gamohalt am situațiiden ubrod nelamim dinareobs es procesi kusnabijit mdinareobs mitis uprosurat kusnabijit gadis es situația tkvengan es ari ertkvari gamotsdileba romelic arsulshi gadava magram rogor gamotsdileba icit nervebis fasat es dagafikrebt tkven seriozulat Da, ცოტარიღოს დეპრესია, დროდადრო დეპრესიაც და ფიქრებიც გექნებათ. Თქვენი ოცნებაა რომ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან და მოკლედ გენატრებათ მშვიდობიანი წყნარი ცხოვრება. Ეს შეიძლება ეხებოდეს ქმარს, შეიძლება ეხებოდეს ყოფილ შეყვარებულს, ნუ რაღაცასთან არის დაკავშირებული სიტუაციასთან. Რომელიც დარწმუნებული იყავით რომ გამოხვალთ, იმიტომ რომ სამყარო გეხმარება და გინდათ გაჩვენოთ როგორ გეხმარებათ, აი ასე გეხმარებათ, შემოკარგო, როგორც ბედის ბორბალი ისე ჩანს, ბედის ბორბალი, ფორტუნა თქვენთვის და მთლიანად სამყაროს განგების ქვეშ ხართ თქვენ. Ეს არის მეათე არკანი, ჩვენ სამყარო ვართ.
Miate transformațiis perioadei, ragaț gardamavali perioada, tkven chorobashi, kargit, kargisken gardamavali, gesmit kargisken, kargi unda moxtes ragaț tkven chorobashi. Kargi ambebis periodi modis. Ai eseti situația, tkvenken chemo kargebo. Ese igi gaishala ori sakheobis taro, erti taro Rider-Waite da meore taro Oshodzen taro. Meore Oshodzen taro. Ai ese. Ai ese. Sheigizlia daskrinot da sheinakhot. Ai ese. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააცკაპეთ, თითოეულ თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია ჩემთვის, თქვენთვის განსაკუთრებით, როცა კარგი ინფორმაცია მოდის თქვენთვის. Ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის არის ეს თქვენი ლაიქები. Ძალიან ძალიან კარგი. იმიტომ რომ YouTube-ის ადმინისტრაცია თითოეულ ვიდეოს აფასებს ლაიქების მოწონებით, ლაიქების რაოდენობით. Ხო, ისე რომ წინასწარ მადლობას გიხდით ამისთვის, რომ თქვენ დაალაიქებთ ამ ვიდეოს. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ალბათ უკვე ზეპირად იცით ეს სიტყვები, ჩემი სიტყვები, რომელსაც ყოველ ვიდეოში ვიმეორებ. Ეს როგორც აი ფორმატი, აი ამ ჩვენი საჯარო გაშლებისთვის. Ხო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.